მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. წეღან რა, სადღაც რამოდენიმე საათს უკან მოკლედ გათამაშდა კიდევ ერთი სკინი, რომელიც ბოლოს დავამატე, ყველაზე ძვირიანი რაც მქონდა. ხო და დაგვრჩა ესეთი სამი სკინი. კიდე ერთს დავამატებ მალე, ახლო მომავალში, რომელიც იქნება ყველაზე ძვირიანი. რა საკამათო დაგვიდია, ასე რომ დალექთეთ ვიდეო, რა გამოიწერეთ, გათამაშებაში აუცილებლად მიიღეთ მონაწილეობა, პრომოკოდი არის AIZ00, რო გამოიყენებთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10% ზემო და თან გათამაშებაში მიიღეთ მონაწილეობას. სამი სკინი კიდევ გვაქვს დარჩენილი და ამას მალე ცეცხლი წაიკიდება. წარმატებას გისურვებთ. ხო, შემდეგი არის ჩვენი პირად სვაპი, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ გადაცვალოთ სხვა სკინებში, შეგიძლიათ გაყიდოთ, შეგიძლიათ იყიდოთ სკინები და რავი, აქაც დეპოზიტზე არის, დეპოზიტზე არა, ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი 00. კარგი. მოდი ახლა დავიწყოთ რაღაცების გახსნა. ეს რა არის? ეს ის სკინი, ეს ის кейსია უბრალოდ, ხო, ვიცი. რა მე არ არის ახალი ეს. აბა ეს გავა. ჭყოლს კარგად ეს აგდებს რა, რასაც დავაკვირდი. ეს $50 დებილობა. ესეც კაი დებილობა, ამ кейს აღარ გავხსნი. პროფიტი კი გვაქვს $2-იანი, მაგრამ რა ჯანდაბად მინდა $2-ის დედავად. ეს რა არის? აქტივატე. აი ეს ლინკი მე მგონი თუ გახსნათ თუ რაღაცა არ ვიცი ზუსტად, მაგრამ შეგიძლიათ თქვენც გახსნათ რა, რავი, შეხედეთ ამ ლინკს და მე თუ გაიგეთ რამე მეც მითხარით. კაი, კალაშნიკოვს გავხსნი ახლა მე. ნავაი, $20-ზე ჩამოსვლა, 19 და რაღაცაზე. ეს кейსი გააბანძე საშკარად, იმიტომ რომ ცენტებს აგდებს უკვე ძალიან. ესე ცუდად არ აგდებდა. აი 2 და всё. 1 2 და გვეყოფა. არ მომწონს. ეხლა ჩემს საყვარელ кейსს გავხსნი, რომელიც გახლავთ. რაღაცა кейსი დაამატეს ხალხო. რაღაცა кейსი დაამატეს. მაიცადე ჯერ ვიყავთ ახალი кейსი. ნიუ ეწერება სავარაუდოდ, იმიტომ რომ იმან ჩამოიწია რაღაც. ეს რო დაამატეს, ეტყობა მომენტო გადმოიწია. ეხლა ეს აქეთი ხო? ერთი ზემოთ რო დაამატეს მაგით. Golden Coil რომელიც ღირს Field Test-ი $193. რაც ანუ ყველაზე ძვირიანი დაგვიდა სტარტაკი Field Test-ი და ყველაზე ძვირიანი ყოფილა. ამას უკვე ნიუ აღარ აწერია და მოდი გავხსნათ აბა. ანუ ეს არ ღირს ძვირი, $125 ყოველ შემთხვევაში არ აღირება. კი ბატონო. მოდი აბა ეს გავხსნათ ერთი. $60 მხოლოდ. ელეგანტი გავხსნათ, მოდი 3. და რამე кейსის ბეთლი გავაკეთოთ. ერთი кейსის ბეთლი გავაკეთოთ, მოდი. ბეთლი. ნიუ ბეთლი. აქეთ დავждეთ, იყოს freeweight-ი და ჩავსვათ რომელიმე ერთი кейსი, ერთი 10 ცალი. რა ჩავსვათ აბა? ელეგანტი ჩავსვა? დავა ელეგანტი იყოს 10 ცალი. ათი ელეგანტი, $150. აქეთ ვართ. რამდენი ცაა ეს? $12, 33 მანდა. რა თქმა უნდა, იმას უფრო ძვირებს უგდებს, გიჟივით. რატო მეცინება? აი ბიჭო, რამე დამიგდე რა. ერთი გავარდა გვინდა და იმენა გავფრინდებით. აი უკვე 20 დოლარს ვაგებთ მხოლოდ. რამე დააგდეთ ხო? ეს ძვირი არის ხო? არა. ბოლოს დავგდე ვიგებთ. შენი დედა, წავაგეთ. 300 დოლარი წაიღო რა, ჯიგრულ პონჩი. დამპალი 2. კაი, 300 დოლარი კიდე გვაქვს. თქვენ თუ გონიათ რომ მე ხა ჩემ საყვარელ кейს არ გავხსნი, ხა ძალიან ცდებით. აი ამას დავაგებ. ხელთათმანზე გაჩერდი რაღაცა დოლარი? ა 500 დოლარი გთხოვ. კაი, მოდი ერთი ლუნარი გავხსნათ აბა. ეს კაია თუ კაი ხარისხია? ო, არ იყო კაი ხარისხი. კარგი ანარქია აბა. რა ხდება, მარტო ესენია ამ кейში? აა 90%-იანი ანარქიაში ეს არც მახსოვდა, არც ვიცოდი. აბა კიდე. აა იასნა. გასაგებელია. კაი, მოდი გავხსნათ ახლა ჩვენ Divine ერთი. კაკას 22 დოლარი გვჩება და ეს რა ღირს? მე ერთაზე მაინც აი მიყურეთ ახლა. ეს გავხსნათ this case, ეს დააგდენა, ეს დააგდე 6000 დოლარია. კაი, წავით აპგრეიდში აბა. ესენი დამავიწყე რომ გამეყიდა, უფრო სწორად ვერ გავყიდე. ეს მივამატეთ 10x upgrade. აჰა, გავიგეთ. ეს გასაგებია. სათო ეს case ეს იაფიანი ისენი თითქმის მოვიშორეთ. აბა ეხლა ესენი ჩავდოთ. რამდენი დოლარი გვაქვს? 97. მოდი ერთ ნახევარი იყოს და მარჯვნივ იყოს ეგრევე. კაია, მარჯვნივ პირველი წამოვიღეთ. აი ხა იმენა მარცხნივ რო უწევს იცით ხალხო. რამდენი პროცენტია? 2x. იმენა მარცხნივ აგდებს, აი რა ვიცი. ვიცი რომ მარცხნივ აგდებს. გადადი გთხოვ, აბა რა, ვაიმე გადავჭით. კაი, ეხა იმენა მარჯვნივ აგდებს 41.5. ეს დავდოთ, მოდი. ვაიმე მარცხნივ დავტოვა ისევ. ვაიმე რა დებილი ვარ, ვაიმე მარცხნივ იყო. რატო უიჩქარი მოგებული იყო? რატო დარჩატო? ეხა მარცხნივა. აუ რა დებილობა გავაკეთე ხალხო. გაჩი. დამპალი ხარ. აუ, ჩემი დაუდევრობის გამო წავაგე ხალხო რა. არ და შემელო. პროფიტში გასვლა, არა უშავს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში არ იქნება ჩემი პრომოკოდი, მაგრამ აი აქ მარჯვნივ ზერონო რო ჩაწეროთ, გაგერცხებათ 10%, მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას. აგირე გათამაშება, ეს გათამაშდა კიდე ერთი სკინი და ეს სამი სკინი უკვე კიდე გასათამაშებელი. 3 დოლარი მინიმუმ დეპოზიტი და სამივეს გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. აი ესეთ გოგიმოვრათ, ანუ მოიგეთ და წარმატებებს გისურვებთ. აბა თქვენ იცით, ნახვამდის.